სანამ ზოგიერთი მეცნიერი კოსმოსში ეძებს ჩვენს კოსმოსურ მეზობლებს, სტენფორდის უნივერსიტეტის პროფესორი გარი ნოლანი ირწმუნება, რომ უცხოპლანეტელები დედამიწას მხოლოდ კი არ ესტუმრნენ, არამედ უკვე 10 წლეულებია აქ არიან და ჩვენს გვერდით ცხოვრობენ. ამ თემაზე მან Salt Eye Connection 2023-ის კონფერენციაზე ისაუბრა. ეს უკანასკნელი ფინანსების, ეკონომიკისა და გეოპოლიტიკის კუთხით დამანგრებელი ინოვაციების საკითხზეა ფოკუსირებული. თავად ნოლანი პროფესიით იმუნოლოგია, თუმცა უცხოპლანეტურ სიცოცხლესთან დაკავშირებულ კვლევებშია ჩართული. 2018 წელს მან ნაშრომი გამოაქვეყნა, რომელიც ატაკამას ჰუმანოიდი ჩონჩხის უცხოპლანეტურ წარმოშობას აბათილებს. შედეგად იგი პილოტებს დაუკავშირდა, რომელთაც ამოუცნობ საჰაერო ფენომენსა და მათ მიერ წარმოქმნილ ველებთან ჰქონიათ შეხება. პროფესორის მტკიცებით, მან ამ პილოტთა MRI გამოსახულებები შეისწავლა და აღმოაჩინა, რომ მათ გაფანტული სკლეროზის მქონე პაციენტებთან საერთო დარღვევა ჰქონდათ. ნოლანის აზრით, ამის მტკიცებულებას სიგნალი ბოუ წარმოადგენს. მოდი მოვისმინოთ ნოლანის ვარაუდი. ვაუ, ცნობილი რადიოსიგნალია, რომელიც უცხოპლანეტური ინტელექტის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი, შესაძლო მტკიცებულებაა. მისი წარმომავლობა ჯერ ბოლომდე არაა შესწავლილი და ვერ ვიტყვით, რომ უცხოპლანეტური ცივილიზაციისგან მოდის. თუმცა ადამიანები WOW სიგნალს რეგულარულად განიცდიან. ვფიქრობ, რომ უცხოპლანეტური სახეობები ადამიანებს დრონებისა და დახვეწილი ხელოვნური ინტელექტის მეშვეობით მეთვალყურეობენ. თავდაცვის კორპორაციათა ფიზიკოსებისგან ინფორმაცია მივიღე დახვეწილი ტექნოლოგიების შესახებ, რომლებიც მთავრობამ ნახა და მათი ხელახლა შექმნასადა. უცხოპლანეტურ სიცოცხლესთან დაკავშირებით საუბარი ნაკლებად უნდა იყოს სტიგმატიზებული. საზოგადოებრივ ორგანიზაციებს კი დახმარებისკენ მოვუწოდებ. სამწუხაროდ ვიცი, რომ კონგრესი განგაშის ამტეხთა პროგრამას შექმნის მათთვის, ვინც დაცვის დეპარტამენტსა და სხვა მსგავს დაწესებულებებში მუშაობენ და თავიანთი მიგნებების გაზიარება შეუძლიათ. ამ ვიდეოში მეტ დეტალსა და წყაროზე ნოლანი ბევრს არ საუბრობს. საინტერესოა, ვინ რა ინფორმაცია მიაწოდა მას ასეთი ჰიპოთეზის შექმნისათვის. თუმცა რეალობა შეესაბამება თუ არა, ის მაინც საინტერესოა. ნებისმიერი ინფორმაცია ან მოსაზრება, რომელიც კონკრეტული მაგალითებითა თუ ექსპერიმენტებით ცდილობს ახსნას. ეს ფენომენი ჩვენთვის უფოლოგიით დაინტერესებული საზოგადოებისათვის საინტერესო და მნიშვნელოვანია. ეს ეპიზოდი დასრულდა. იმისთვის კი, რომ არ გამოგჩეს ახალი ეპიზოდები, გამოიწერეთ ჩვენი YouTube არხი. გამოიწერეთ ჩვენი YouTube არხი. ლინკი ჩაშენებულია მთავარ გვერდზე YouTube-ის სიმბოლო აიკონში.